გილოცავთ ახალ წელს გილოცავთ თითოეულ ჩვენს თანამოქალაქეს, უცხოეთში მცხოვრებ თანამემამულეებს, აფხაზეთსა და სამაჩაბლოში მცხოვრებ ქართველებს, აფხაზებსა და ოსებს. გილოცავთ პედაგოგებს, ექიმებს, ხელოვანებს, საჯარო მოსამსახურეებს, ჯარისკაცებს, პოლიციელებს, მოსამართლეებს, პროკურორებს, უსაფრთხოების სტრუქტურების წარმომადგენლებს, მეწარმეებს, ფერმერებს, გლეხებს, მუშებს, ყველა პროფესიის წარმომადგენლებს. ახალი წელი არის დღესასწაული, რომელსაც ოცნებების ასრულებისა და მიზნების შესრულების იმედით ვეგებებით. სწორედ ამას გისურვებთ თითოეულ თქვენგანს და თქვენს ოჯახებს, ოცნებების ახდენას და ყველა დასახული მიზნის მიღწევას. 2025 წელი იყო სირთულებით სავსე, თუმცა ამავდროულად წარმატებული ჩვენი ქვეყნისთვის. გასულ წელს ჩვენ კიდევ უფრო განვამტკიცეთ საქართველოში მშვიდობა, განვამტკიცეთ საქართველოს დამოუკიდებლობა და სუვერენიტეტი, გავაძლიერეთ ქართული ეკონომიკა, რომელიც ისტორიაში პირველად 100 მილიარდს გადასცა. გასული წელი იყო გარდამტეხი სახელმწიფო მმართველობის სისტემის დახვეწისა და სამართლის უზენაესობის გამტკიცების თვალსაზრისითაც. 2025 წელს ჩაყრილი საფუძველი ქმნის იმის წყარწინაპირობას, რომ მომავალი წელი საქართველოსთვის კიდევ უფრო წარმატებული იქნება. 2026 წელი განსაკუთრებულია ჩვენი ქვეყნისთვის. მომავალ წელს აღნიშნავთ ქრისტიანობის სახელმწიფო რელიგიად გამოცხადების 1700-ლოვან იუბილეს. ქრისტიანობა არის საქართველოს იდენტობის ერთ-ერთი უმთავრესი საყრდენი, რომელიც არა მხოლოდ ჩვენს რწმენას, არამედ კულტურასაც განსაზღვრავს. ახალ წელს ულოცავ უწმინდესსა და უნეტარეს ილია მეორეს, რომლის ნახევარ საუკუნოვანმა მოღვაწეობამ საქართველოს გაძლიერებაში შეუფასებელი წვლილი შეიტანა. ქრისტიანობის ერთგულებამ, ღმერთისა და ყოლაწმინდა ღვთისმშობლის მფარველობამ მოქცა შეასრულობა, მრავალი ქართეხილის მიუხედავად საუკუნების მანძილზე სახელმწიფოებრიობა და ეროვნული თვითყოფადობა შეგვენარჩუნებინა. ეს ყველაფერი განამტკიცებს ჩვენს რწმენას, რომ ქართული ოცნება ერთიან საქართველოზე ერთ დღესაც აუცილებლად ახდება. ქრისტიანობის ღერძი სიყვარულია. სიყვარული კი თავის მხრივ არის ნებისმიერი ადამიანის თუ სახელმწიფოს სიძლიერის საფუძველთა საფუძველი. ამიტომ ყველას გისურვებთ მეც სიყვარულს, ყველას გისურვებთ მეც სიკეთეს, გისურვებთ მშვიდობას, ჯანმრთელობას, ბედნიერებას და წინსვლას ახალ 2026 წელს. მრავალ ახალ წელს დაესწარით.